ბევრი დიზაინერისთვის ამ სანახაობებზე ყოველდღიურად ჩასაცმელი ტანსაცმლის შექმნა სულაც არაა მიზანი, არამედ ანახონ თავიანთი შემოქმედებითი შესაძლებლობები, ვიდრე შეიზღუდონ პრაქტიკული გარემოებებით. Расат ჩვენ ხედავთ პოდიუმზე არის ხშირად არტისტული იდეა, რომელიც შემდგომ შეიძლება გახდეს მიღებული ქუჩაში. Ბევრი ვინც ესწრება ნიუ-იორკის მოდის კვირას დღეში შვიდ შოუს მაინც ნახავს. Дизайнерებს არ უნდათ მოაწყინონ მათთვის მნიშვნელოვანი პიროვნებები. Ეს მოდის ანახაობებია, ყველაფერი ამითაცაა გასაგები. Არავის სურს მათი საფირმო ნიშანი იყოს უაზრო და დავიწყებული, ამიტომ მართავენ თეატრალურ და გასართობ სანახაობებს.